Bine, aici transmit, dar s-a bivilul ăsta. Sad, ne ținu ale licăților. Sad, e corin bivilovi, la bivilovi, visia teritorie, roar, atunci se uite. Ratomne se uite, se uite. Titon s-a ținut de tavide sus. Teritorie s-a cartelos, e filo. Bivilovi s-a cartelos, e ceni teritoria, e da bivilovi vinare. Teritoria ceni, a cheda, n-a trebuit să o hlandiți. Vinari bibilovi. Ega ce n-ar găheba mara. Adgili dacă ai vom da, dacă ai ce vom da. Ase, maurebia, nițulebit ca da adgile buli, pirebi ocupire buli, schinu ali se grăț o de buli prezident, iscan schade bas referendum, isceatare bas tanda ca și rebit, anatoli bibiloma gane, schade rome grăț o de bul sam hretoseci, șesad zlua ori referendum, isceatare des bibilovist kmit pirvelik nebarusetis, federația și gaertiene, bis ce s-a hebat man pirvelat gasul tu și saubra, tu ocupire bul teritoria se grăț o de buli referendum, irusetan șerte, bis se sargeblot gane. Deba, შემდეგ შესაძლოა ჩატარდეს ჩრდილოეთ ოსეთთან გაერთიანების რეფერენდუმი. Ბიბილოვის თქმით, საკითხთან დაკავშირებით მოსკოვთან კონსულტაცია მიმდინარეობს. Იძულებით გადაადგილებული პირები ამბობენ, რომ ოკუპირებულ ცხინვალში დაგეგმილ რეფერენდუმს ვერანაირი ძალა ვერ ექნება და ის ხალხის ნებას არ გამოხატავს, რადგან ადამიანები, რომლებიც ცხინვალში ცხოვრობდნენ, ახლა დევნილობაში იმყოფებიან. Ცრისავარ, როგორ შეიძლება საქართველოს ტერიტორიაზე ოსებს რა უნდათ, რა რეფერენდუმს აცხადებენ. Იქ დავიბადე, გავიზარდე, სოფელ ქურთიდან ვარ. Მოსახლეობა იყო სულ ქართველები, რომლებიც გამოკრიკეს და რა უნდა იქ რეფერენდუმს, როგორ შეიძლება ჩატარდეს ესეთი რამე. Რა უნდა, მოსახლეობა რო არ არის ადგილობრივი, ვის უტარებენ ჩრდილო ოსეთიდან ჩამოსულ ხალხს. Unde rogor შეიძლება ჩვენ იქ დევნილები გამოგურეკეს და მაგაც ახლა იქ რა ცალკის რესპუბლიკა უნდა და თუ სადმე რამე არსებობს უნდა დაუბრუნდეს ის ტერიტორიები საქართველოს. Აი რომ ცუტი რა გვინდა ჩვენ ეგ გვაწყობს ახლა. Დავრჩებით რუსეთის ანექსიის პირობებში, ამას ხარ იქნება. Ვის აწყობს ეგ არავის. Ავი ანთხახს ამას ხარ ის ეკითხებიან იქ ვინ არის ქართველი იქ არა ვინ არის და Ხასმის შეეკითხებიან. Შენ გინდა რუსეთთან შეერთება? Არა, თქო და შედარ გინდა. Მე არც მემენდა. Რატო ვის ეკითხება იქ ფაქტობრივად ას ძირითადად? Მე ეცება ვის, ალბათ თავის რუსებს და რა სხვა შეეწ. Ერთ ქართველი აღარ არის სამი სომეხიღა თურმს იქ მეტი არავინ. Დანჩენს თუ გამორეკილები ვართ. Და ეგ პოლიტიკური საკითხია დიდი და ახლა ეგრე წამოძახილითა და საქართველოსაც ხო უნდა გასცეს პასუხი. Ერთი ხანობა სანამ წამოვიდოდი ჩვენ ეკიდანაც ხინვალის ბაზარში რო ჩავდიოდი აზერბაიჯანელები ისხდნენ სულა. ბავშვებიც მიიყვანეს სკოლაში. შეიძლება სტუდენტებიც დახდნენ და ცხოვრობდნენ იქაც არა. Თუ არ გადასახლდებოდნენ და წავიდოდნენ. იქნებიან ხალხი და იმათ უტარებს ალბათ. Რეფერენდუმს. Unda bishertebe unda rusetan ver gevigi chveni territoriebi iqo da khli tavshi territoriot unda aghiaros rasaciro ara referendumebis gaketeba imperi mtavroba dasvas ro sheaertus sakartvelo da tsqinuali chveni mitsaqali iqo isa ra unda ruseta rusetma da angria ukraina da kidi ekhla magat imas shveba ra kvia udgeba gvertshi 90-იანი წლების შეიარაღებული კონფლიქტებისა და 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შედეგად საქართველოში დაახლოებით 270,000-მდე დევნილი ცხოვრობს, მათგან 240,000-მდე აფხაზეთიდან, 30,000-მდე კი ცხინვალის რეგიონიდან. საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების ცნობით ამ მომენტისთვის ოკუპირებული ცხინვალის რეგიონში დაახლოებით 20,000-მდე ადამიანი ცხოვრობს. მოსკოვმა აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის დამოუკიდებლობა 2008 წლის 26 აგვისტოს აღიარა. დღემდე რუსეთის გარდა ორივე რეგიონის დამოუკიდებლობა მხოლოდ ვენესუელა, ნაურუმ, ნიკარაგუამ და სირიამ აღიარეს.